გარემოს დაცვის საერთაშორისო დღე და თარიღთან დაკავშირებული აქტივობები ქუთაისის ცენტრალურ ბულვარში წლევანდელი თემა მხოლოდ ერთი დედამიწა სლოგანი გარემოს დამცველებს აერთიანებს და ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. გარემოს დაცვის დღე ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობის და იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირ სპექტრის ორგანიზებით აღინიშნა. ინიციატივა ეკო სმარტ ქალაქი მიზნად ისახავს გარემოსადმი მეგობრული დამოკიდებულების შექმნას. ქალაქის გენერალური გეგმის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული მიმართულება არის ეკო ქალაქი და ამ ჭრილში გაეროსთან ერთად მიმდინარეობს ტრანსფორმაციის პორტფელზე მუშაობა ეკო სმარტ ქალაქის პორტფელის ფორმირებასთან დაკავშირებით და სამომავლო ჩვენი ქუთაისი აუცილებლად მსოფლიო საერთაშორისო ქალაქებს შორის დაიმკვიდრებს ადგილს ახალი იდენტობის თვალსაზრისით როგორც ეკო სმარტ ქალაქი. ღონისძიება ეძღვნება ასევე ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომლის განხორციელება დაიწყო ქუთაისმა. ეს გახლავთ ინიციატივა ეკოსმარტ ქალაქი. აქტივობებში ექნება საშუალება ჩაერთონ როგორც სტუდენტები, ახალგაზრდები, მეცნიერები, ინჟინრები და შეიქმნას გარემოსადმი მეგობრული დამოკიდებულება ქალაქში, შეიქმნას საშუალებები იმისთვის, რომ მოსახლეობას ეგ კონდეს სეპარირების უფრო გაზრდილი შესაძლებლობები, ამასთან ერთად უფრო ენერგოეფექტური გახადოთ ჩვენი ქმედებები ზოგადად. ფესობა ბავშვების ახვალიდან კიდევ მეტად შეეცდება, რომ არ დაანაგვიანოს და დააბინძუროს გარემო და სხვა ბავშვებსაც მოუწოდოს ამისკენ და ჩვენ დიდები ჩვენის მხრივ რამდენადაც შეგვიძლია ეს გრძნობა უნდა გავაღვივოთ მათში, რომ ყველამ ერთად უშუალოდ დედამიწას, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ დიდი ხანია დედამიწა იძახის, რომ დამეხმარე ადამიანს.